მოგესალმებით მეგობრებო. მოგესალმებით. დაგიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი. დღეს ვითამაშებთ კენჭ დამარტისით. ძალიან ისეთი ბრაულერებით, ანუ გოლკიპერობაში, რომელიც გამოცდილები არიან და კინაღამ შეგვიძლია მინი აკაუნტებით დავამატოთ. ჩემ ძმას ყავს 838 თასზე, მე უფრო დაბლა. აქ გოლკიპერი დავიჭირე. ხო, მაგრამ ეხლა სტუკია ადრე არ შემოვიდა. მაგის თავიც არ ქონდა ეხლა რა. გადავატარეთ. უბრალოდ მე აქ შევალ ასე. ვა, გადავრთით. და ავტოემით იმიტომ ვთამაშობ, რომ ანუ რო გავუსპამო ტყვიები. აქვე პროსტა გავისროლე ტყვია, რომ მეთქი კარის მიმართულებით წავიდეს. მაგრამ ნახეთ იმენა რა გადატარება გავაკეთე. თქვენ ვერ გააკეთებდით, მაგრამ გააკეთებთ. აქ ჩემი ძმა ბურთს ითხოვს, მომეცითო. ა კაი დრო იქნება ყველა გაჩნდა. არა უშავს, ეს წავიდა ეხლა. მე თქვენ სტრატეგიას მივხვდი, ამიტომ თქვენ სტრატეგიას მოვსპობ სულ. და აქ ვითომ ვიგოლკიპერე. დავიჭირე. ასე. კაი, არ მოხდა. აი ეხლა უკან წამომივა ბურთი, მაგრამ დაიჭირა ეს გოლკიპერები. მეც აქ ვიგოლკიპერე. მაგრამ ეს დებილი ვიღაცაა. აი იქ უცარეყო. აი ეგრე. კარგად ითამაშა ჩემმა ძმამ. აუ, რატო არ დაიჭირე რა თორე? მაგათ ვანახებდით ჩვენ აქ გადავატარე უკან. არა, ცუდად შევედი, ანუ კარგად. ეხლა ჩემი ძმა შევა თუ რამეა და გოლია? რა თქმა უნდა, კი. ხო, რენდომმა გაიტანა ეხლა ბოდიშით რო ჩვენ ვერ გავიტანეთ. მაგრამ აი გოლია, ესეც. ადვილი. ძალიან ადვილი. ლეონ ჰაიპერი გავამართლე. არა, ეს ძალიან ცუდად შემოვიდა და ვერაფერი ვერ ვქნით. უკან დარჩი მე ხო გადავატარებ. ხო, ეხლა ესე ვქნათ. უახ, მორტი წამოვიდა, წამოვიდა ბურთი. საღოლ ჩვენი გოლკიპერი, მაგრამ კედელი იყო დღეს ჩვენი გოლკიპერი. საღოლ, აი გოლკიპერობას მესმის. ნახე რა ვიგოლკიპერე. აქ დებილობად გადავატარე აქ მოვიგეთ უკვე. მოვიგეთ უკვე. ძალიან ადვილად. აი ეგრე. და თაკო ერთი შეახედე ჩემი სახლი მაყურებელ. რამდენ თანხი გვაქვს მორტისი და მე რამდენ. ანუ შეხედეთ რა. პროსტა ეს მინი აკაუნტები ვართ. დიახ. 5000 თანხი და და აქ არაფერი არ დაგვიგდო. მაქს ტაიგერსზე უნდა ვქაჩოთ ბრაულერი. ანუ ეს დიდ აკაუნტზე ვარ, სადღაც 35-36 ათას თასისკენ მივდივარ და ნახეთ ეხლა 100 გამომწერზე თუ ავალთ. მე 42000. 100 გამომწერზე თუ ავალთ 10000 თასიან აკაუნტს გავათამაშებთ. ძალიან ბევრი ბრაულერია. 10000 თასიანი აკაუნტია და 50 ბრაულერია. ვერ მივასწარი სამწუხაროდ, მაგრამ ესენი რაღაც დებილობებს აკეთებენ და ჩვენ ამით ვახ, არა, მაინც ჩემთან მოვა ბურთი. კიდე კაი. ჩემთან მეთქი. ამათაც იგივე კომბო აქვთ. თუ თიმში არიან. ვეღარ დავიჭირე სამწუხაროდ. ვერ მივხვდით. ბოტად არ მაღიაროთ, დიდ აკაუნტში მაქვს მაქს თაიერზე. ანუ ამათ, ანუ უფრო ძლიერი კომბო აქვთ. როგორც ხედავთ, მაგრამ რაღაც დებილობა ქნა. და რა რითიც ჩვენ იმენა აი ძალიან გაგვამდიდრეს გოლებში, ანუ ნახეთ და აქ იმის ეს არის. ვახ, არა ინტერნეტი. აქ გადავატარე. კაი, აი იქით წავიდა. ეხა ამან რო ვერ და გოლია, ნახეთ სად ჩემი წყალობით რადგან არ კაცი. ეს რაღაც პროს ჩანს. აქ გადავატარე. რაღაცა ისა ჩვენი გოლკიპერი სტუ და რა ვიცი ახლა საღოლ სტუს რაღაცა შტანგას მოარტყა. ეგ რო არ ყოფილიყო გოლი იქნებოდა. დავაი ეგრევე. და წავიდა გოლი, ხო? არა. გოლკიპერი კენჯი, შკიბიდი მენჯი. აი, მშვილელობა ქენი, მაგრამ გადავრთით. დავაი ასე და გოლია. არა. ხო? თუ დაიჭირა მორტისმა. კაია, კაია, კაია. რაღაც დებილები არიან ჩემიანები. ნუ ჩემიანი ყოველ შემთხვევაში რაღაც დებილობა ვქენი, მაგრამ გადავაგდე და სანაი ნახეთ როგორ გადავაგდე. რაღაცა მაქვს მანდ გოლია. მიმაგრებული არ არის გოლი, იმიტომ რომ როცა გოლკიპერი ყავს. გადაატარე ხა. ასე ვერ შენი საფირმო ილეთი გამოიყენე. საფირმო ილეთი გავაფუჭე.. აუ რაღაც გვერდით ხმის ჩამწერის რაღაც ამეკეთია რა და მაგიტო ვერ ვთამაშობ კარგად. და ძალიან ცუდი არის ამიტომაც, მაგრამ აქ რაღაც დებილობა ქნა ხო? თუ გოლი გაიტანა. მე ვერ მაგრამ ამას ესე არ დავტოვებთ მეგობრებო. 30 წამი გვაქვს დრო შეგუებული ვართ. აქ კაია რომ მოდი, მოდი აქეთ ლაზარე, წავედით. კაია რომ გაატარა. წავედი, წავედი, წავედი. დავაი აქ სტუმ მაიწყვიტა და რა ქენით ბიჭო? არა. და რა ხელი წავაგეთ რა. ეგ გაგვეთანაბრებინა. მაგრამ მესამე გოლს ნაღდად არ გავატარებთ. სამწუხაროდ ცუდად დაიწყო ხელები რა. მაგრამ უფრო კარგად ხელებსაც შემოგთავაზებთ. გეიმპლეი. ხო, ხელი გეიმპლეი, რაც ქვია რა. მე მაგაში ვერ ვარკვევი, მაგრამ დავასრულებთ და როცა დაიწყება დაგიბრუნდით, დაიწყო და რა ვიცი, რაღაცა ისეთი ბრაულერები ყავთ, რაც ჩვენ თითქმის. მაგრამ აქ ვერ მოვარტყი, ძალიან სამწუხაროა. რატო აი ძალიან დილეი მაქვს დიდი თან. ნუ ისეთი რომ ტყვიებს აი ძალიან ნელა მიდის. ავტომატს რო ვსპამავ, აი შანსი აღარა მაქვს უკვე რომ ვიღაცეები მოვკლა რა. ნუ ბრაულერები ვიღაცეები რაღა იყოს. ნახეთ აქ რა მითიანი რა დებილობებს აკეთებს. პროსტა ჩვენიანმა დებილობა გააკეთა იმ რენდომმა. რასაც ვიტყვი ამ გეიმ მოუდზე. აი ძალიან კაია რა, ტაქტიკები რო გქონდეს, ადვილად მოიგებ. პროსტა რა ვიცი რა. მე გადაატარე. კაია. თითქმის კაია. ჩვენიანი რაღაც დებილობას აკეთებს. მე აქ 100 HP დავრჩი, რასაც არ მიმადლიან და გოლია? არა, ცოტა აკლდა ძალიან. მაგრამ ეხლა ეს ვერ მოტვინავს, რომ ანუ ის ჩართოს, რა ქვია, ჰაიპერი და ჩამოსულიყო ქვევით, მაგრამ იმათიანები დებილები იმაში არიან, რომ ვერ გაიტანეს, მაგრამ მაინც გაგვიტანეს. გოლია რა, მიდი რა. არა დაიჭირეს. აი ბოლო წუთებზე დაიჭირეს რა. წუთებში არა. ბოლო აი ისა მე რომ მეკარეობს რა. ეხლა გადაგვატარებს. ეხლა მამარდა რომ მეკარეობდეს და ძალიან ძნელად მოხსნეს. ბურთი, აი ეგრე. მათ ორი გაიტანა როგორც იქნა. რენდომები გჯობნიან ეხლა აქ. მაგრამ ვერ გვაჯობებენ, ხო? კარგია. ჩვენიანი რეებს აკეთებს, აიწყვიტა და ბაჭველი გამოაგდებენ, ამიტომაც ჩვენ აქ ვართ. და ამას არ მოვაცდით. დავაი ქვევით ჩამოვიდა. ძალიან ცუდია. ენჯი, ბენჯი, შკიბიდი მენჯი. ქენჯი, ლენჯი, შკიბიდი ბენჯი. ანუ მე აქ ვერ გადავატარებ, რადგან რაღაცა მიკეთია მეთქი ხო გითხარით კიდე რა. გვერდიდან უკეთია, მე რა მიკეთია პროსტა. ამ იმას უკეთია. ლაზარე აქეთ მოდი. სამწუხაროდ ვერ ქნა და აცდა! ეხლა ჯნობია დრო გავიყვანოთ და ბოლო წამს გავიტანოთ. აუ მე რაღაცა მიკეთია რა. და ეს დებილი ვიღაცა ჩვენი. ისროლე. არ არის გოლი. ვიცი, მაგრამ ცდაბედის მონახევრეაო. როგორც იტყოდნენ. ვის მითნა ამან? ხო და აი რენდომებო რა. აი თიმში გვჭირდება მესამე ვინმე რომ რაღაცა იმას ვქნათ. დატოვეთ კომენტარი თუ გინდათ რომ დაგიმატოთ. მოვიგოთ რაღაცა აგაქაჩინოთ, რა ვიცი. დიდ აკაუნტით შემოვალ ხოლმე და აგაქაჩინებთ. და წინა ვიდეოებიც ნახეთ რა, არ გამვაზოთ. გამოიწერეთ, დალაიქეთ ვიდეო, არხის ზარი გააქტიურეთ, ყველაფერი ქენით, რა ვიცი რა შეგიძლიათ დააკომენტარეთ. და 100 გამომწერზე კიდე გეუბნებით ვათამაშებ 10,000 თასიან აკაუნტს. ნუ რა არისო იტყვით, მაგრამ აი 50 ბრაულერი მყავს, რა ვიცი, სხვა აკაუნტებსაც გავათამაშებ მაქამდე. და კაი, იზი გოლი. იქეთ მიდიოდა როგორც ხედავთ, ეხლა გვერდიდან წავალ. მე ასე. ასე მაგრამ მიხვდნენ? ხო რა, ტაქტიკას მიგვიხვდნენ. მეორე მხრიდან უნდა წასულიყავი ამიტომ. ვაგრძელებთ მეგობრებო. ხო რა. რაღაცა თუ წკაპუნის და რაღაცა ისა ღილაკების ხმები არ შეიმჩნიოთ რა ეხლა. ხო იცით? რაღაცა დაიკნი. დებილური ხმებიც არ შეიმჩნიოთ. ანუ ჩვენი ხარვეზებია. და მე აქ უნდა გადამეტარებინა თქო, მაგრამ რაღაცებს აკეთებენ აქ, იმათთან ვიღაც ჩვენი არმა გადაანგრია. კაკოი არა, ვერ გამოვუცნე რა. ტენსაი ტემოდან გამოკერილი წინ. ანუ ტენსაი იცით ვინ არის? კაი, აჰე, პეჩარჯი არ ჩავხდე თორემ. ვეღარაფერს ვეღარ ვიზავდი. შენ მაგეთ კუთხეში, მე აქეთ კუთხეში და ეგრევე გამოუშვებს, ვიცი. გააგდე, გააგდე, გააგდე. სუპერ, სუპერ, გაჭიდ, გაჭიდ. არა, არა, არა. სამწუხაროდ ეს სვაჭველი უნდა მოვეგოთ რა. კაი გეიმპლეი. ნუ ეხლა ამან არაფერი ბიჭო, აი გრე. და ძალიან მაგარი გეიმპლეი იყო მეგონი. გვერდიდან წავალ ეხლა შემომიგდე. ვერ ვისროლე. შენი ჯერია. და გოლი იგი. რა გოლი? ისი გოლი რა და ისა დაგემშვიდობებით რა. ბოლო ხელი იყო ეს, თუ მოგეწონათ ვიდეო დალაიქეთ, ზარისღილა გააქტიურეთ, არხი გამოიწერეთ, ყველაფერი ქენით და 100 გამოწერზე კიდე გეუბნებით, თამაშდება ჩემი მინი აქაუნთი. დაგიბრუნდებით შემდეგი აქაუნთით. დაგიბრუნდებით შემდეგი ვიდეოთი. გეიმპლეით. ნახვამდის. ნახვამდის.